სტიქია ოზურგეთის რაიონში ძლიერმა წვიმამ სოფელ შრომაში მეწრული პროცესები გამოიწვია. ჩამოწოლილმა მიწის მასამ მოსახლეობა საქონელი და ნარგავები გაუნადგურა. სტიქიამ საავტომობილო გზებიც დააზიანა. მოსახლეობა დახმარებას ადგილობრივი ხელისუფლების განითხოვს. ოზურგეთის რაიონ სოფელ შრომაში მეწყერი ჩამოწვა. სტიქიის მიზეზი რამდენიმე დღის წინ გურიაში მოსული უხვინალექია. მეწყერის შედეგად სოფლის რამდენიმე უბანი გარე სამყაროსაა მოწყვეტილი. სტიქიამ მთლიანად მოშალა სოფელთან დამაკავშირებელი ცენტრალური გზები. ნიყომ სხვერპლი, დაიღუპა შინაური ცხოველები და ფრინველები. სოფლის მოსახლეობას არ ჰქონდა საშუალება საჭიროების შემთხვევაში დავკავშირებოდით მუნიციპალურ ცენტრს, თუნდაც სამედიცინო დახმარება გვესაჭიროებოდა, მაგრამ ვერაფრით ვერ მოვახერხეთ. მეწყერის შედეგად ასევე დაზიანდა ციტრუსის ბაღები. აგზავა ქაშკვა მოტია და სამდღის მერე მეწყამ აგეთ ციტრუსი წე იყო გადაღმა და ქივათასია აი მოხუცებულები ღმერთის მეხვერწეზე ღმერთო გიშველო ღმერთო გიშველო. სოფელი შრომა გურიაში ყველაზე აქტიურ მეწყერ საშიშ ზონას წარმოადგენს. ამ სოფელში მეწყერის შედეგად რამდენიმე წლის წინ 150 ოჯახი უსახლკაროდ დარჩა. გზარ გვაქშილო ამ წვიმებმა რაც იყო აკიხედავთ რა მდგომარეობაშია ჩვენი გზა. ა ხალხი ამოდის ეზოდან გადადიან გადმოდიან. ახლა მეზობელს გინდ მომცრაც ეწყურო არ გადახვიდე არევიდეს არ მოვიდეს. სტიქიის შედეგად დაზარალებულებს ადგილობრივი ხელისუფლება დახმარებას დაპირდა. მოსახლეობა დროუყურადღებას ითხოვს.